ხედავთ რომ არის საკმაოდ ესეთი რაღაცა მძიმე სურათი არის სამოქალაქო საზოგადოების კუთხით და მეორეს მხრივ თუ სამოქალაქო საზოგადოება არ არის ქვეყანაში ძლიერი, ვერ იქნება ქვეყანა ძლიერი. ანუ ეს არ არის რა თქმა უნდა ხელისუფლება არის ცუდი ან ოპოზიცია არის ცუდი, უბრალოდ ადამიანები არიან, ვერ იღებენ ისე პასუხისგებლობას თავის თავზე როგორც უნდა იღებდნენ და რეალურად ამას ნიშნავს ჩემი აზრით ზუსტად სამოქალაქო საზოგადოება. ვიდრე გადავიდოდ და იმაზე რა კონკრეტული პრობლემები უდგას ქართულ სამოქალაქო საზოგადოებას, ძალიან მოკლედ მინდა ვთქვა ზოგადად რა არის სამოქალაქო საზოგადოება, როგორი ხედვები არსებობს, იმიტომ რომ ეს არ არის რაღაცა ისეთი მათემატიკა მაგალითად რომ არსებობს რომ ეს არის სამოქალაქო საზოგადოება და მორჩა. ანუ არსებობს განსხვავებული შეხედულებები, არსებობს განსხვავებული განმარტებები და რაც რო გადის სულ უფრო პოპულარული ხდება ეს ტერმინი, სულ უფრო მეტი ადამიანი საუბრობს ამაზე, სულ უფრო მეტი რაღაც იწერება და რაღაცა მართლა ის ძალიან აქტიური განხილვის თემა არის. სამოქალაქო საზოგადოებას განმარტავენ ან ძალიან ზოგჯერ ძალიან ფართოდ, ზოგჯერ ძალიან ვიწროდ. მაგალითად, ყველაზე ფართო განმარტება არის, რომ ეს არის ყველაფერი გარდა ხელისუფლებისა და გარდა ბიზნესისა. ანუ გარდა სახელმწიფოსი, როგორც სახელმწიფო მანქანის და ბიზნესის, ყველაფერი მოიაზრება ამაში. ეს ფართო განმარტებით, რაც ნიშნავს, რომ ამაში მოიაზრება არასამთავრობო ორგანიზაციები, მოიაზრება მედია, მოიაზრება პოლიტიკური პარტიები და ასე შემდეგ. არის ძალიან ვიწრო განმარტება, რომლის მიხედვითაც მოიაზრება მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციები და პროფკავშირები მაგალითად, მაგრამ ეს ძალიან ვიწრო, ანუ ამასაც დიდათ ახლა ორი მხარდამჭერები აკავს ესეთ ვერსიასაც. ანუ რაღაცა შუალედური არის, რომ ეს არის რაღაცა ჯგუფი ადამიანების, რომლებიც გარკვეული რაღაც თემის გარშემო ერთიანდებიან და უნდათ რაღაცის შეცვლა, მაგრამ არა პოლიტიკაში მონაწილეობის გზით. ანუ რაღაცა უნდათ რომ გახდეს ქვეყანაში შეიცვალოს, რაღაცა გაგეთდეს უფრო კარგად, მაგრამ არა ისე რომ მაგალითად რომ რაღაცა პოლიტიკური პარტიის წევრები იყვნენ და ასე ცვლიდნენ ამ ქვეყანაში რაღაცას, ან ცვლიდნენ ხელისუფლებაში ყოფნის გზით. არამედ უბრალოდ თავის ცხოვრებით ცხოვრობენ, მაგრამ თან სადღაც აქტიურობენ და თან რაღაცის შეცვლაზე ფიქრობენ. არის ძალიან საინტერესო, საერთოდ მედია რამდენად შეიძლება მოიაზრებოდეს სამოქალაქო საზოგადოებაში, იმიტომ რომ მედია ვიცით, რომ დიდწილად არის ბიზნესი და დიდი მედია არის ბიზნესი, მაგრამ ну ისეთი მედია ორგანიზაციები, როგორც არის ლიბერალი მაგალითად, როგორც არის საგამოძიებო ჟურნალისტიკა და ასე შემდეგ, და ეს არ არის რაღაცა კომერციაზე გათვლა, არამედ არის რაღაცა წმინდა რაღაცა ცვლილებისთვის ან რაღაც ეს კარგისთვის და წმინდასთვის მუშაობა და ლობირება, ეგ არის, მე მგონი, ყველა შემთხვევაში უნდა მოვიაზროთ სამოქალაქო საზოგადოების ნაწილად. რაც შეეხება პოლიტიკურ პარტიებს, მე ვერ ხედავ პოლიტიკურ პარტიებს სამოქალაქო საზოგადოების ნაწილად, ნამდვილად ზოგადად მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკისგან თუ დაუცვლით რაღაც სამოქალაქო საზოგადოების ცნებას, უფრო კარგ რაღაცას მივიღებთ. ზოგადად ფორმირება დაიწყო სამოქალაქო საზოგადოებრივმა ჯგუფებმა პროფკავშირებიდან. ეს იყო ინტერეს ჯგუფები, იყო რაღაც დიდ კორპორაციებში დასაქმებული ადამიანები, უნდოდათ რაღაცის შეხვეფასის მომატება მაგალითად და ერთიანდებოდნენ რაღაც ამ კონკრეტული ბიზნესის მისაღწევად. მე უფრო გაფართოვდა, დაიწყო რაღაც მწვანეთა მოძრაობები, რომლებსაც უკვე თავიანთი რაღაცა ხელფასიან რაღაც კი არა დარდებოდა, უბრალოდ გარემოს დაცვა ინტერესებდათ მაგალითად და შემდეგ რა თქმა უნდა გაფართოვდა და სხვადასხვა ტიპის რაღაცები ჩამოყალიბდა. ეხა არის რამდენიმე მნიშვნელოვანი კითხვა, რომელზეც თქვენი აზრიც მაინც ძალიან საინტერესოა და დისკუსიაში მე მგონი ზუსტად ამ საკითხებზე უნდა ვილაპარაკოთ. მაგალითად, ღირებულებები არის თუ არა მნიშვნელოვანი. ანუ აუცილებელია თუ არა, რომ სამოქალაქო საზოგადოება იყოს რაღაცა დემოკრატიულ ღირებულებებზე ფიქრობდეს. და არის ესეთი კარგი შედარება. მაგალითად, ქალ ამომრჩეველთა ლიგა და კუკლუს კლანი. ორივე არის რაღაცა ესეთი გაერთიანება, ხო? რაღაცის შეცვლა უნდათ, რაღაც არმოწონთ, რაღაცა ბიზნესთვის ერთიანდებიან, მაგრამ ერთი არის, ნუ, დემოკრატია, დემოკრატიულ ღირებულებებს შეეფერება, მეორე არ შეეფერება. ანუ ამაზეც არ არსებობს რაღაცა ჩამოყალიბებული პოზიცია, ნამდვილად შეგვიძლია ვთქვა თუ არა, რომ მხოლოდ დემოკრატიულ ღირებულებებს უნდა შეესაბამებოდეს და შეეფერებოდეს, იმიტომ რომ ყველა კრიტერიუმით თითქოს კუკლუს კლანით ჩდება რაღაც ამ ყველაფერში, მაგრამ ნუ მე ვფიქრობ, რომ აქ ეს ღირებულებები ყველაზე ფუნდამენტური და ყველაზე მნიშვნელოვანი არის და სუსტადაც რო რაღაცა ესეთ დემოკრატიულ და ნორმალურ რის გარშემო უნდა ხდებოდეს ასეთი გაერთიანება. ასევე არის მნიშვნელოვანი თვითონ რამდენად არის სამოქალაქო საზოგადოება დემოკრატიული და საქართველოს საქართველოში ყველაზე მეტად დგას ეს პრობლემა. ან თვითონ ჩვენს შიგნით ან ჩვენარი ორგანიზაციების შიგნით რამდენად არსებობს დემოკრატია. და თვითონ ჩვენ თვითონ ვიცავთ თუ არა იმ ღირებულებებს, რა ღირებულებების დაცვისკენაც ვიღაცას მოუწოდებთ.
ასევე არის მნიშვნელოვანი, წარმოადგენს თუ არა სამოქალაქო საზოგადოება ზოგადად საზოგადოების წუხილებს. Და თქვენ თუ გადახედეთ იმ ანგარიშს, ზუსტად მაგაზე იყო იქ საუბარი და მე მინდა რომ საქართველოს მაგაზე ცალკე ვილაპარაკო, მაგრამ ზოგადად ეს ყველგან პრობლემაა, რომ იმაზე მუშაობენ თუ არა სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციები, რაც რეალურად საზოგადოებას აწუხებს. მაგრამ ნუ ესეც ძალიან ცალსახა ვერ იქნება, იმიტომ რომ ზოგჯერ სამოქალაქო მაგალითად არსებობს ესეთი საინტერესო ადამიანი, მიჩელი, პროფესორი არის კოლუმბიის უნივერსიტეტის, რომელიც ფიქრობს, რომ სამოქალაქო საზოგადოება არის ბეისბოლის რაღაცა მშობლების ჯგუფი, რომლებსაც ბავშვები დაყავთ ბეისბოლზე, მაგალითად იმისთვის ერთიანდებიან, რომ რაღაცა ხან ერთ ბავშვებმა ატაროს ხან მეორემ და ასე შემდეგ. ასევე და დამშვენებელი საკითხი, ვინ აფინანსებს და ზოგადად საიდან მოდის დაფინანსება არასამთავრობო ორგანიზაციების ძირითადად არის სხვადასხვანაირი პრაქტიკა. ამერიკის შეერთებულ შტატებში მაგალითად აფინანსებს როგორც წესი ბიზნესი ასეთ ორგანიზაციებს, ევროპის ქვეყნებში აფინანსებს ხელისუფლება, მთავრობა, სახელმწიფო და საქართველოში ძირითადად აფინანსებენ დონორები. ეს არის რაღაცა ზოგადი კითხვები, რაც ყველგან არსებობს. რაც არაფერ, ანუ საქართველოსი განსახილველი საკითხები ზოგადად არ არის, ანუ ყველგან დგას რაღაცა ეს საკითხები, მაგრამ საქართველოსი არის რაღაცა გამოკვეთილი პრობლემები, ანუ არასამთავრობო ორგანიზაციებს მიუხედავად იმისა, რომ თქვა, რაც დამოუკიდებლობა აქვს ამ ქვეყანას, სულ რაღაცა ჯგუფები არსებობენ და მუშაობენ, არის ძალიან სერიოზული პრობლემები. რაღაცა ეტაპი იყო საქართველოს ისტორიაში, როცა ძალიან ძლიერი იყო სამოქალაქო საზოგადოება, ძირითადად ეს იყო ვარდების რევოლუციამდე, იმიტომ რომ რეალურად ამ ჯგუფებმა ძალიან დიდი როლი ითამაშეს ქვეყანაში რაღაც სისტემური ცვლილებების მოსახდენად, მაგრამ მეორე უკვე ძალიან დასუსტდა, იმიტომ რომ რა მოხდა, ანუ ყველა NGO-ებიდან წავიდა ხელისუფლებაში, NGO-ები რაღაცა დაცარიელდა, ყურადღება გაიფანტა, იმიტომ რომ ყველა ხელისუფლებაში იყო ყველა კარგი ტიპი და შესაბამისად არავის აღარ ჭირდებოდა ის, რა აღარავის აღარ აინტერესებდა, რას ლაპარაკობდნენ არასამთავრობო ორგანიზაციები, დაფინანსებაც გადაიქაჩა იქეთკენ ხელისუფლებისკენ და რაღაცა დარჩა ხელისუფლება გარეშე, თვალის გარეშე რა. ანუ არავინ არ აკონტროლებდა აბსოლუტურად, რაღაცა ყველა იყო მომართული იმისკენ, რომ დახმარებოდა იმ ჯგუფს, ვისაც ჭირდებოდა პრინციპში დახმარება, მაგრამ ასევე მონიტორინგიც ჭირდებოდა. რეალურად რა პრობლემები უდგას სამოქალაქო საზოგადოებას, რაც იკვეთება ზუსტად იმ კვლევიდანაც, რა კვლევაც ჩატარდა USAID-ის დაფინანსებით. პირველ რიგში ეს არის ალბათ მიუკერძოებლობის და ზოგადად პოლიტიზირების პრობლემა. ეს არის ერთის მხრივ, ზოგ შემთხვევაში ეს არის რეალური პრობლემა, როდესაც თქვათ რაღაც არ გვაქვს განცდა, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია რო გელაპარაკება, მართლაც დამოუკიდებელი ორგანიზაცია გელაპარაკება, და მეორე არის, როდესაც ხელისუფლება გაწებებს ამ რაღაცა იარლიქს, რომ შენ ხარ რაღაცა რომელიღაცა პარტიის ინტერესების მატარებელი და ასე შემდეგ. Ну, в сайе შემთხვევაში ეს ხშირად ხდება ხოლმე, იმიტომ რომ როგორც კი რაღაცა მნიშვნელოვანს და კრიტიკულს ვიტყვით ან გავაკეთე, შენ ვიწება ესეთი სიუჟეტები, რომ რესპუბლიკელები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს რა თქმა უნდა ერთი პრობლემა დგას. მეორე არის, რომ შიდა დემოკრატია, შიდა დემოკრატიული ინსტიტუტები ვახსენე და რაღაცა შიდა დემოკრატია და ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ თითქმის აი სულ არის ალბათ 2-3 ორგანიზაცია, სადაც ადამიანები იცვლებიან არასამთავრობო ორგანიზაციების შიგნით და სადაც იცვლებიან წარმომადგენლები. მაგალითად ეს არის ახალგაზრდა ასოციაცია, რომელსაც 2 წელიწადში ყოველ წელს აქვს არჩევნები, მაგრამ 2 წელიწადში ერთხელ ნამდვილად გარანტირებულად ახალი თავმჯდომარე ყავს, იცვლება ყოველწლიურად 1/13 გამგეობის, იცვლება დირექტორი და მე ვფიქრობ, რომ ზუსტადაც ეს არის საიას წარმატების, ან რატო დარჩა საია მაგალითად ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ ორგანიზაციად, იმიტომ რომ სულ რაღაცა ახალი სისხლი ტრიალებდა და ეს არის მართლა მნიშვნელოვანი, რომ შიდა დემოკრატია თუ არ გაქვს, გარეთ ვერავის ვერ მოთხოვ რაღაცა იგივე ღირებულებების დაცვას. ეს არის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს, რომელსაც უფრო დიდი ვადა აქვს, მაგრამ იცვლება იქაც ადამიანი. ეს არის სამართლიანი არჩევნები და მე მგონი აქ მთავრდება, ანუ რაღაცა ძალიან ცოტა არის ესეთი ორგანიზაცია, სადაც რეალურად რაღაც შიდა დემოკრატიის ნიშნები არსებობს. დანარჩენ ორგანიზაციებში ძირითადად არის ადამიანზე დამოკიდებული ორგანიზაციები, ანუ ვიღაც ადამიანი ვინც ვიცით და იმის გარშემო ჩამოყალიბებული ორგანიზაცია და ეს ადამიანი სადღაც წავიდეს და დაიღუპებით, იმიტომ რომ ვეღარი ქაღალდებს ორგანიზაცია მუშაობას იმ ადამიანის თავში არის ინსტიტუციური მეხსიერება, ყველაფერი რა მოხდა ამ გასული წლების განმავლობაში და შესაბამისად ესეთი შეუცვლელი რაღაცა
შეუცვლელ პირად ითვლება და ნუ ეგ ზოგადად ორგანიზაციისთვის, რა თქმა უნდა, ორგანიზაციის სისუსტეზე უფრო მიუთითებს. შეიძლება ის ადამიანი ძალიან ჭკვიანია და ბევრი რამე იცის, მაგრამ ორგანიზაციას თუ უნარი არ აქვს, რომ ერთი ადამიანის გარეშე იარსებოს, ეს რა თქმა უნდა ძალიან მძიმეა. დაფინანსების პრობლემა არის დაფინანსების საკითხი ზოგადად. ანუ მე როგორც თქვი, არის 95%, ხო? 95% ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების ფინანსდება დონორი ორგანიზაციებისგან და მთლიანად არის დამოკიდებული დონორ ორგანიზაციებზე და ამას აქვს ორი მინუსი. ერთი მინუსი არის ის, რომ ზოგადად ეს ნიშნავს, რომ დამოკიდებლად არსებობა ჩვენ არ შეგვიძლია, იმიტომ რომ თუ ვიღაცამ ეს საარსებო რესურსი და სახსრები არ მოგცა, ვერ იმუშავებ და გაჩერდები. ეს ერთი და მეორე ეს ნიშნავს, რომ შენ გიწევს მუშაობა იმ საკითხებზე, რა საკითხებიც არის საინტერესო დონორი ორგანიზაციებისთვის. ანუ რეალურად ეს როგორც არ უნდა შევხედოთ ამას, ეს ამ შედეგს ვიღებთ, ხო? ანუ რაღაცაზე ცხადდება გრანტის კონკურსი, ამ გრანტის შესაბამისი, ამ კონკურსის შესაბამისი რაღაცა საკითხები უნდა გახადო შენთვის პრიორიტეტი და იმაზე დაიწყო მუშაობა. ანუ ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ ესე არ გავაკეთოთ და ჩვენ გვაქვს თქვათ მაგის საშუალება, რომ პირიქით მოვირგოთ აქეთ და რასაც ვთვლით, რომ საჭირო არის და გასაკეთებელი არის, იმისთვის ვიპოვოთ დაფინანსება, მაგრამ ეს ფუფუნება თითქმის არცერთ არასამთავრობო ორგანიზაციას არ აქვს. და რეალურად ამას მივყევართ უკვე მეორე პრობლემამდე და მეორე პრობლემა არის, რომ რეალურ მოთხოვნილებებს ხარ მოწყვეტილი, ხო? ან რეალური მოთხოვნილება არის, ახლა კვლევები აჩვენებს, რომ არის უმუშევრობა, დასაქმების პრობლემა, რაღაცა სოციალური პრობლემები და ასე შემდეგ და თითქმის არ არის ორგანიზაცია, რომელიც ამ კუთხით მუშაობს. არის ამბევრი ორგანიზაცია, რომელიც მუშაობს რაღაც დემოკრატიის საკითხებზე, უფლებებზე და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ამისთვის არსებობს რაღაცა საარსებო წყარო, მაგრამ რაც არის რეალური საკითხები საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი, გამოდის რომ იმ საკითხებს ვერ პასუხობს შემდეგ უკვე ამ არასამთავრობო ორგანიზაციების და ზოგადად სამოქალაქო საზოგადოების მუშაობა, რაც რა თქმა უნდა ძალიან ძნელია. არის მაგალითად, მე ვიცი რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში არსებობს ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ და არსებობენ არა მაგალითად ბიზნესის დაფინანსებით ან თავრობის დაფინანსებით, არამედ მუშაობენ შემოწირულობებით. ანუ ისეთ საკითხებზე მუშაობენ, რაც ბევრი ადამიანისთვის არის პრობლემა. ეს ბევრი ადამიანი რაღაცა პატარა წვლილს იღებს ამ ორგანიზაციებისთვის, რაღაცა მაგალითად $5 ურიცხავს თვის განმავლობაში, ან $10, რაც ამათთვის არაფერი არ არის, მაგრამ სამაგიეროდ რაღაცა მნიშვნელოვან სერვისს იღებენ, ან რაღაცა ცვლილებას იღებენ, ასე ვთქვათ, და უღირთ ამ ადამიანებს და ასე არსებობენ ორგანიზაციები. და ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ რაღაცა მომენტში უნდა გადავიდეთ ზუსტად მაგ ეტაპზე, როდესაც მოერგება სამოქალაქო საზოგადოება საზოგადოების მოთხოვნილებებს. ნუ რა თქმა უნდა, ეგ ავტომატურად იმას ანიშნავს, რომ თუ ხალხი სიკვდილის დასჯის შემოღება უნდა საზოგადოებას, სიკვდილის დასჯის შემოღებას ადვოკატირება დაიწყო, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რეალური და ნორმალური წუხილი, რაც უდგა საზოგადოებას, იმაზე პასუხის გაცემის უნარი უნდა იყოს. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად დგას ასევე ცოტათი პროფესიონალიზმის პრობლემაც და რეპუტაციის პრობლემაც. ეს რეპუტაცია ზოგჯერ არის ისევ დაკავშირებული იმასთან, რომ ვიღაცა რაღაცა იარლიყებს გაწებებს და ასე კი მუდმივად რო შენზე ტრიალებს, რომ რაღაცა პარტიასთან ხარ კავშირში, მე უკვე რა თქმა უნდა ეხა რომ წარჯეროდეს ვიღაცას უბრალოდ ხო რომ ჭირად გესმის მარტო მაგითო თავში ილექება და ნეგატიურად მოქმედებს, მაგრამ არის პროფესიონალიზმის პრობლემაც, იმიტომ რომ ყოფილა ხშირად მე მგონი ესეთი შემთხვევები, როდესაც რაც განცხადებები კეთდება და მე უცებ აღმოჩნდება, რომ აბსოლუტურად ან უსაფუძვლო არის, ან გადაუმოწმებელ ინფორმაციაზე არის დაყრდნობილი და ნუ ერთხელ თუ ესეთ შეცდომა მოგივიდა, მე ამას ყოველთვის იყენებენ, რა თქმა უნდა, შენ წინააღმდეგ და ეს პრობლემაც უდგას არასამთავრობო ორგანიზაციებს.